თბილისის მერის მოადგილე ილია ელოშვილია ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, დილამშვიდობისა. მოგესალმებით, დილამშვიდობისა. ჩვენ წარდგენაშივეც თქვით და სიუჟეტშიც იყო ნახსენები, რომ საახალწლო სოფელი წელს არ იქნება, ის თანხა, რომელიც საახალწლო სოფელს უნდა მოხმარებოდა, გადაირიცხა სარეზერვო ფონდში და ეს თანხა მოხმარდება იმ ადამიანებს, ვისაც ამ რეალობაში განსაკუთრებით ჭირდება თქვენი და ჩვენი თანატკობა. ნამდვილად, სწორი გადაწყვეტილება. თბილისის მერია საგანგებო რეჟიმში განაგრძობს მუშაობას, ბუნებრივია და კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის სახლში დარჩენა ამ შემთხვევაში როგორც ყველას განსაკუთრებით ხანდაზმულ ადამიანებს სჭირდებათ დღევანდელ რეალობაში და თქვენი სამიზნეთ ჯგუფი სწორედ ისინი არიან. რა მნიშვნელოვანი და საჭირო პროდუქტებით მომარაგდებიან პირველ ეტაპზე ხანდაზმულები? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები მაყურებელს. დიახ, ჩვენი გადაწყვეტილება თავიდანვე, პირველი ტალღის დაწყებიდანვე იყო, რომ აქცენტი გაგვეკეთებინა უმწეო მარტოხელა ხანდაზმულ მოხუცებზე, რომლებიც ხორობენ, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველი. და ჩვენ მოვიპოვეთ SC-ები ჯანდაცვის სამინისტროდან გადაონაწილეთ გამგეობებზე. ჩვენ 8200-ია ასეთი ოჯახი, ასეთი ხანდაზმული სამწუხაროდ, რომელიც ასეთ სოციალურად დაუცველია და მარტოხელა. შესაბამისად, როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აგვერჩია სამიზნე ჯგუფი, ვიზე გავეკეთებინა კონცენტრაცია, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ ყველას ვერ დავეხმარებოდით, მერია გადავწყვიტეთ, რომ ეს ყოფილიყო ზუსტად აი ეს კატეგორია ადამიანების, რამოდენიმე მიზეზის გამო, მაგრამ პირველ რიგში იმიტომ, რომ ისინი არიან ყველაზე მეტად გახსნილები რისკების მიმართ. მათ ხშირად აქვთ თამდევი ქრონიკული დაავადებები, არიან, მათ იმუნიტეტი შედარებით სუსტია. შესაბამისად, ჩვენ გვინდოდა, რომ მაქსიმალურად ნაკლებად გამოსულიყვნენ ეს ადამიანები სახლიდან და ყველაზე საუკეთესო გზა ამისი მივიჩნიეთ ის, რომ მათ მისულიყო, მათ მისლოდათ არამალფუჭებადი პროდუქტები, საკვები და ასევე გარკვეული ჰიგიენის ყოველდღიურობაში, რასაც ჩვენ ვიყენებთ, პროდუქტები და ამითი შეგვეზღუდა მათი მობილობა და რა თქმა უნდა, ამას ჰქონდა ასევე სოციალური ასპექტიც, იმიტომ რომ დაახლოებით 60-70 ლარამდე პროდუქცია დევს აი ამ პაკეტებში, როდესაც ჩვენ ვურიგებთ ამ მოხუცებულებს. სულ რამდენი ადამიანი მიიღებს ამ ნობათს და აღირიცხა სრული რაოდენობა, ხო, ალბათ იმ ადამიანებს? პირველი ტალღის პერიოდში ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ აი ამ მოხუცებისთვის სადღაც ორ თვე ნახევრის განმავლობაში მინიმუმ ორჯერ მისულიყო ზუსტად ასეთი ტიპის პაკეტები და გარდა ამისა, იმდენად დიდი იყო შემოსვლა ამ ნობათის და იმდენად აქტიურად ჩაერთო როგორც ბიზნეს სექტორი, ასევე თვითონ მოქალაქეების და ამაზე მერე მინდა ცალკე გავამახვილო ყურადღება აუცილებლად, რომ ჩვენ საშუალება მოგვეცა ასევე დავხმარებოდით მრავალშვილიან ოჯახებს, ასევე დავხმარებოდით იმ ადამიანებს, ვინც იმ პერიოდში დაკარგა სამუშაო და თქვათ გარკვეული პრობლემები შეექმნა. ამიტომ და ასეთი ბევრი იყო სამწუხარო და არის კიდევაც, მათ ჰქონდათ საშუალება, რომ გაეცხადებინათ ეს ყველაფერი გამგეობებში, მერიაში და ჩვენ დაუყოვნებლივ ვაწვდით მათ ამ დახმარებას. 50,000 პაკეტამდე, თითოეულ პაკეტში არის 19 პროდუქტი, იყო მობილიზებული პირველი ტალღის პერიოდში. მეორე ტალღის დღევანდელ სიტუაციაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ სადღაც 20-30,000 ასეთ ამანაც და პაკეტს გავაკეთებთ და დავეხმარებით, როგორც რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვიძახით, თორე არა მხოლოდ მათ ხანდაზმულებს, სოციალურად დაუცველს და მარტოხელებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და შემდგომ რა თქმა უნდა ის ნამეტი რაც იქნება აუცილებლად გადავანაწილებთ სხვადასხვა ოჯახებში. ამას განგზობითი სახე ექნება, ასე თქვა, თუ ერთჯერადი იქნება განგზობითი სახე ექნება ამ დახმარებას თუ ერთჯერადი? არა, ჩვენ ზოგადად ეს პერიოდებია ხოლმე, მაგალითად პირველი ტალღის პერიოდში იყო ორ თვე ნახევარი სამ თვემდე მუშაობდა ჩვენი საწყობი, სადაც საწყობილი ჰქონდა ეს ლოგისტიკა, როცა მით შემოდიოდა ეს შემოწირულობები და ჩვენ გაყოფილი ქონდა 10-ვე რაიონზე თანაბრად და აი თუ ნახავთ კადრებში ალბათ გამოჩნდება, რომ ეს თითეული, ეს ჯებირები აღნიშნავს თითო რაიონს და ყოველთვის ნაწილდება თანაბრად თითოეულ რაიონზე. გამგებლები, მოხალისეები, წითელი ჯვარი ჩართული არის ამ პროცესში და როგორც კი შემოდის, მეორე დღესვე დაუყოვნებლივ მიმდინარეობს უკვე
კონკრეტულად მისამართზე მიტანა, რა თქმა უნდა, სრული დაცვით ყველანაირი, ვთქვათ, იმ წესების, რომელიც აუცილებელია, რომ პირველ რიგში თვითონ ის სამიზნე ჯგუფი იყოს უსაფრთხოთ ამ პროცესში და ასევე, რა თქმა უნდა, ვინც არიგებს მოხალისეებს ასე. რეალურად ეს ზამთარი გაგრძელდება მთლიანობაში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზამთარი გაგრძელდება, დიახ, ეს პროცესი და, ну, შევხედოთ მე სიტუაციიდან გამომდინარე, როგორც საჭირო იქნება. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს არის დამატებითი დახმარება, ну, ჩვენ არც ერთი ჩვენი სოციალური პროექტი და არც ერთი ჩვენი ის დახმარება, რომელიც არის ჩვენ ქირით გავყავს ათობით მილიონლარს ვიხდით, არც ერთი ადამიანი, ვინც მიმართავს და ჩაწერილია თბილისში და დარჩა უსახლკაროდ, არჩება უსახლკაროდ, ქირით გავყავს ჩვენ აუცილებლად გამგეობებს, ასევე უფასოსადილოები, ასევე ჯანდაცვის მიმართულებით, ჩვენ არც ერთი პროექტი, არც ერთი თეთრი არ მოგვიკლია იმ ადამიანებისთვის, ვინც საჭიროებს, ან დაუდგება ეს საჭიროება, მაგრამ აი ეს იყო ის დამატებითი რაღაცა რესურსი, რაც ჩვენ გამოვძებნე ჩვენი შესაძლებლობებით, რომ კიდევ დამატებით ამ მიზნებიდან დავყარებოდით. დიახ, ეს არის ზე სოციალური ჩვენთვის დამატებითი პროექტი. კომპანიების ჩართულობა ახსენეთ თქვენ და რამდენად არის მათი მხრიდან მზაობა, რომ მეტი და მეტი კომპანია ჩაერთოს ბუნებრივია ამ პროცესში? იცით, აი პირველი ტალღა იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ჩვენთვის და აი ბატონ კახისთანაც, როცა ჩვენ თათბირობდით, ფიქრობდით, რომ ხომ არ იქნება პანიკური რაღაცა ესეთი განწყობა, ხომ არ იქნება ისეთი განწყობა, რომ რა დროს მე ჩემი გამჭირვებია და აი ხეთ სახელმწიფო ხარ და შენ თვითონ დაეხმარე, მაგრამ აი მართლა უდიდესი მადლობა მინდა გამოხატო კომპანიების მიმართაც და მოსახლეობის მიმართაც. მიუხედავად იმისა, რომ პირველი ტალღა იყო პანიკის შემცველი და გავახსოვს, რომ ჩვენ არ ვიცოდით ეკონომიკურად რა იქნებოდა, პროდუქტები იქნებოდა თუ არ იქნებოდა, ცდელობა იყო ამის ხელოვნურად უტრირების და გარკვეულწილად გვაჩვენებდნენ ამ ცარიელ დახლებს და თითქოს სხვა ქვეყნებში უკვე ჩამოიქცა რაღაცა ესე. აი ძალიან რთული სიტუაცია იყო. მიუხედავად ამისა, წარმოიდგინეთ, რომ უდიდესი, ასე ვთქვათ, აი არამხოლოდ დიდმა ბიზნესმა, არამედ ცირა და საშუალომაც გამოიჩინა დიდი პასუხისგებლობა საზოგადოებრივი, ზოგადად სოციალური და ფაქტურად აი 50000 ნობათი, რაც მე ვახსენე, დაახლოებით 30000 იყო გასული ბიზნესებიდან და ეს არის საკმაოდ სოლიდური თანხა, თუ კი უბრალოდ მარტივი არითმეტიკით მილიონობით ლარი გაიღო პირველ ეტაპზე. მეორე ტალღაზეც, მიუხედავად იმისა, რომ მათაც თავის გაჭირვება აქვს თითოეულ ბიზნესს და რა თქმა უნდა არ არის ახლა ის გარემო, როცა ბიზნესი ასე ქველმოქმედებაზე ასე ხო რთული პერიოდია თითოეული ასეთი ბიზნესისთვის, აი დავიძახეთ თუ არა და გავხსენით თუ არა ეს ჩვენი საწყობი, ფაქტურად საკუთარი ინიციატივით და ჩვენი რა თქმა უნდა მოწოდებით უკვე შეივსო, უკვე გვაქვს 4000-ზე მეტი ნობათი შემოტანილი რამოდენიმე დღეში სულ და ეს აქტიურობა გრძელდება და გრძელდება. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ ძალიან დიდი არის, ასე ვთქვათ, ეს პასუხისგებლობა, როგორც ჩანს ჩვენ საზოგადოებაშიც და ბიზნესშიც, რაც ძალიან მაღალი. და რიგით მოქალაქეებს რა ფორმით შეუძლიათ ჩაერთონ? აი ძალიან საინტერესოა და ჩემთვის ყველაზე, ასე ვთქვათ, აი მნიშვნელოვანი და საყვარელი მომენტი არის მთლიან თელს ამ ისტორიაში, იმიტომ რომ პირველი თათბირები როცა ვახსენე და ჩვენ ვაყალიბებდით ამ, იმიტომ ეს ჩვენთვის იყო აბსოლუტურად უნიკალური რაღაცა გამოცდილება, იმიტომ რომ მსგავსი ჩვენ არ მერიას არ ქონია. ჩვენ მიშოლივართ უფრო სტრუქტურირებულ, უფრო რაღაცა ასე ვთქვათ ბიუროკრატიულ პროცესებს როცა ვეხმარები და ამ, მაგრამ ეს იყო რაღაც ძალიან სწრაფად უნდა გავიკეთებინა ეს ყველაფერი და პირველი ჩვენი ასე მოთხოვნა ბატონი კახისაძე ჩვენ იყო ის, რომ როგორ ჩავრთოთ ისე მოქალაქეები მაქსიმალურად, რომ მათაც მიეცეთ საშუალება და სხვათა შორის იყო ესეთი ფაქტი, როცა ჩვენ მე და ბატონი კახი ვიყავით მისული ბელიაშვილის საწყობში, გამოგვიტანეს მუშებმა და გვაჩვენეს ესეთი შეკრული პაკეტი და გითხრეს, რომ ახალგაზრდა კაცი მოვიდა, ამას არ სრულია სიმართლია, ასე ვთქვათ, ახალგაზრდა ბიჭი მოვიდა, დატოვა ეს პაკეტი, ჩვენ ვეხვეწეთ, რომ დაგვიტოვე სახელი გვარიან რაღაცა, არაფერი არ მინდა, უბრალოდ დატოვა. ეს იყო ერთეული ერთი შემთხვევა, სულ რაღაცა 3 დღის გახსნილი იყო ეს ჩვენი საწყობი. და ამან უცებ გვიბიძგა იქითკენ, რომ რატომაც არ შეუქმნათ ჩვენ მოქალაქეებს იმისი საშუალება, რომ ესე კი არ იაროს ჩვენთან და პირიქით თვითონაც ასე ვთქვათ რისკის ქვეშ აღმოჩნდეს. არამედ აი მარკეტებში გავაკეთოთ ასეთი წითელი ჯვრის გამოცდილებაც იყო ამგვარი და ერთობლივად წითელ ჯვართან ერთად აი ესეთი პროექტი მოგვივიდა გონებაში, რომ გაგვეკეთებინა მარკეტებში და მიგვეცა საშუალება აი ეს 19 პროდუქტი დაგველაგებინა თვალსაჩინოდ და საშუალება მიგვეცა მათთვის, რომ ვისაც სურვილი ქონდა, რამდენიც უნდა და იმდენი ეყიდა, შეეძლო ერთი ცალი, ერთი პროდუქტი ეყიდა, შეეძლო იყო ხალხი, რომელიც 5-6 პაკეტს ავსებდა და ტოვებდა.
იქვე ეყიდა და დაეტოვებინა მარკეტებში წითელი ჯვრის სპეციალური სტენდები ყოაკეთებული, საიდანაც მე ეს პაკეტები იკრებოდა და პირდაპირ მიდიოდა გამგეობების საშუალებით აი ამ ბენეფიციარებთან, ვინც საჭიროებდა. ამიტომ ძალიან მახსოვს იმ პერიოდში ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთო. კი, წარმოიდგინეთ, რომ ეს ამას მე გიყვებით, აი პირველი ტალღას საწყის პირველ დღეებში, როცა მე როცა ინტერვიუებს ვაძლევდი ჩემს უკან აჩვენებდნენ ხომ ეს დახლებს, თითქოს იქ აღარ არის და ცდილობდნენ რომ აი ეს პანიკა სამწუხაროდ იყო ასეთი და იყო კიდევაც რეალურად განცდა იყო ადამიანებში და ხალხი ცდილობდა ბევრი შეესყიდა რაღაც ეს პერიოდი იყო პირველი დღეები და ჩვენ ფიქრობდით როცა ამ პროექტს ვაკეთებით რომ იქნება კი აქტიურობა ხო არ გამოიწოს პირიქით ნეგატიურ განზრო რა დროს რატომ მეუბნები შენ სახელმწიფო მე დავეხმარო რაღაც სეგმენტს როდესაც ეს შენ მოვალეობა ანუ ეს განცდები ჩვენ ქონდა და ან იქნება თუ არა აქტიურობა იქიდან გამომდინარე რომ თითოეულ მოქალაქეს თავისი გასჭირვები ამ მომენტში და ფიქრობდა მექნება თუ არა ხვალე სამსახური მე პირადად ხო უმრავლეს 80%-ს კეთილი ადამიანები ცხოვრობენ მაგრამ იცოდეთ რომ აი მე პირადად თლიან შემეცვალა რაღაც გამიუმჯობეს და ასე ჩემი შეხედულება ზოგადად ადამიანზე ზოგადად ჩვენ საზოგადოებაზე იმიტომ რომ დაწყობილი არ ქონდა პროდუქტი აი ბოლომდე დაალაგებული არ იყო რომ ხალხმა როგორც კი შეხედა იკითხა და გაიგო ეს რა იყო აი მასიურად დაიწყო ყიდვა იმ პირობებშიც კი როცა ეს ყველაფერი აი ამ გამოცდილებიდან გამომდინარე მსგავსი დახლები ახლა შეგვიძლია ვიხილოთ წითელი ჯვარი გააკეთებს ამას ჩვენს დავეხმარებით მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ რაღან ეს იყო პირველი ტალღა ეხა მას შემდეგ ამ შეზღუდვების პირობებში რომელიც მაშინ განხორციელდა ეხაც გვესმის რომ ადამიანებს გაუჭირდათ და ესე პირდაპირ ჩვენ ვეღარ მოუწოდებთ ასე თქვა და აი ამიტომ მიიღო გადაწყვეტილება მიღებული რომ სარეზერვო ეს დანაკლისი რაც იქნებოდა შეგვესო სარეზერვო ჩვენი თანხებიდან და ის ნაწილი რომელიც შეავსო წინა პერიოდში მოსახლეობამ ეხლა უკვე შევასო ჩვენი საკუთარი სახსრებით და ბიუჯეტიდან თუმცა წითელი ჯვარი აკეთებს ამის გაკეთებას და წითელი ჯვარი საშუალება ალბათ ექნება ისეთი მასშტაბებით აღარ გვინდა უბრალოდ გვერიდება კიდევაც უკვე იმიტომ რომ გვესმის რომ ადამიანებს თვითონაც უკვე საკმაოდ უჭირს სოციალურად ამ პერიოდის განმავლობაში და შესაბამისად უკვე აი ეს ნაწილი იმიტომ გადაწყვეტეთ რომ შეგვევსო აი ამ საახალწლო სოფლისთვის გამოყოფილი ხარჯების ფონზე. იცით რა უნდა გეთქვათ აი Facebook-ზე სოციალურ ქსელში უფრო სწორად ძალიან ბევრი ჯგუფი შეიქმნა, რომლებსაც სწორედ ეს მისია აქვთ, რომ აი ხანდაზმულებს მათ რომელსაც ყველაზე მეტად ჭირდებათ ახლა ჩვენი მხარში დგომა და დახმარება ნობათი მიუტანონ. ხომ არ გაქვთ მათთან კოორდინაცია, რომ რაღაც ორგანიზებულად მოხდეს ეს პროცესი? იცით აი თავიდან სხვათა შორის ძალიან მჭიდრო და დღემდე გრძელდება ეს რა თქმა უნდა. იყო ასეთი დავეხმაროთ მოხუცებს და საკმაოდ დიდი შრომა გაწიეს ამ ადამიანებმა. თუმცა ბევრი თუმცა ნახეთ ჩვენ თავიდანვე პირველივე დღეებიდანვე ჩვენი პოზიცია იყო ესეთი რომ არანაირი პოლიტიკა, არანაირი ასე ვთქვათ, არანაირი რაღაცა ამისი გაპიარება ეს უნდა იყოს ძალიან ქმედითი, ძალიან მობილური და ძალიან ლოგისტიკურად დალაგებული პროექტი. შესაბამისად ჩვენ საშუალებას ვაძლევთ ნებისმიერ ასე ჯგუფს რომ თუ კი მათ სურვილი აქვთ მოგმართონ ჩვენ და ეს პროცესები წარმართონ ისე რომ ეს იყოს აბსოლუტურად დაცული უსაფრთხოების კუთხით, იყოს ეფექტური, იმიტომ რომ ჩვენ ვახორციელებთ პირდაპირ მიტანას, ანუ ეჭვი აღარავის აღარ ეპარება, რომ ეს ყველაფერი დიახ. და შესაბამისად ჩვენ უკვე მოგმართავენ ასეთი პოლიტიკური პარტიები მოგმართავენ, ხშირ შემთხვევაში ასევე არა ჩვენთან ასე ვთქვათ, ჩვენი ოპონენტებიც კი მოგმართავენ, მაგრამ ჩვენ ამ პირიქით მივესალმებით ამას, ოღონდ ვეუბნებით რომ აქ არის საწყობი ბელიაშვილის 5 ნომერში, მიბრძანდით, მიიტანეთ თქვენი სურსათი და დარწმუნებულები ხავით რომ სულ რამოდენიმე დღეში ის აუცილებლად მონახავს თავის ბენეფიციარს იმ ადამიანს ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება დღეს დახმარება და აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ასევე რომ ჩვენ ღია ვართ ყველანაირი ამგვარი ინიციატივისთვის თუმცა ასევე მოუწოდებთ რომ ესე ქაოსურად თავის საკუთარი ინიციატივით ეს არ არის შემთხვევა როცა უბრალოდ ჩვენ მივდივართ რომელიმე ოჯახში და გავახარებთ რაღაცა საჩუქრით. ეს არის პანდემია და შესაბამისად ყველამ უნდა ვიმოქმედოთ ისე რომ ნაკლები საფრთხე შევუქმნათ და როცა ბევრი ჯგუფები იქმნება იქ ძალიან რთული არის დაცვა ყველა იმ წესის თქვა თუნდაც შენახვის ამ პროდუქციის იმიტომ რომ იქ ამს აქ აგზალულია ზოგადად შესვლა ძალიან ბევრ ადამიანს აგზალულია პირბადების გარეშე თავიდანვე ასე იყოს სანამ სრულად გამოცხადდებოდა ბევრი რაღაცა ბევრი წესი მოქმედებს რომელიც დაცვაც აუცილებელია და ჩვენ მეუბნებით რომ სურს დახმარება
მოიტანეს საწყობამდე, ჩვენ აუცილებლად რამოდენიმე დღეში მივაწვით ამ მოსახლეობას. გარდა ამისა, ის მინდა ვთქვა, რომ მოსახლეობაში რატო იყო ასე აქტიური ასევე მოსახლეობაც და ეს ჯგუფებიც ვთქვა პირველ და მეორე ეტაპზე. იმიტომ რომ მათ როცა დაინახეს წითელი ჯვრის და მერიის ასე ვთქვა ეს ერთობლივი პროექტი, მათ ირწმუნეს იმისი, რომ ეს არ არის რაღაცა საქველმოქმედო ვთქვა გაურკვეველი ზოგჯერ არის ხოლმე ასეთი სამწუხაროდ შემთხვევები, როცა ხდება რაღაცის შეგროვება, მაგრამ ვერ ვიგებთ ვისთან მივიდა თუ არ მივიდა კიდევაც. ამიტომ ეს თლიანად იყო გამორიცხული თითოეულ ადამიანმა, თითოეულ ბიზნესმა, თითოეულ მოქალაქემ, ჯგუფებმა, იგივე ყველამ იცის, რომ თუ კი ისინი ჩვენს გზას მიმართავენ და აი ამ ლოგისტიკას გამოიყენებენ, მათ მიერ მოტანილი ნებისმიერი პროდუქტი აუცილებლად იპოვეს ზუსტად იმ ადამიანს, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება დღეს ეს პროდუქტი. იცით რა მაინტერესებს? ახლა თქვენ მოხალისეები გჭირდებათ? ანუ ახლა ძალიან ბევრი მაყურებელი გვიყურებს, თუ გაუჩნდა სურვილი რომ ჩაერთოს ამ ფორმით, აი ამ პროცესში, როგორ შეიძლება ჩაერთოს? ხო, რიგითი მოქალაქეები. დიახ, პირველ ეტაპზე ჩვენ მოუწოდეთ მოხალისეებს, ჩვენ ბაღებშიც ჰქონდა ამგვარი შესაბამისი პროგრამა და ვაგრძელებთ. ამიტომ ბაღებში პროგრამის არსებობამ, ამ ბელიაშვილის საწყობმა, იმ რაოდენობამ, რომელიც შემოდიოდა პირველ ეტაპზე, გამოიწვია ის, რომ ჩვენ მოუწოდეთ მოხალისეებს დავატრეინინგე და ასობით მოხალისე პირველი ეტაპის პირველი ტალღის პერიოდში ჩვენ დავატრეინინგეთ და მივეცით საშუალება, რომ ჩართულიყო ამ პროცესში. ეს ხალხი არსებობს, ჩვენ გვაქვს მათიას თქო წითელ ჯვართან ერთად, ხაზი მინდა გაუსვარო, არც ერთი ნაბიჯი ჩვენ არ გადაგვიდგია წითელი ჯვრის, ასე თქო, წითელი ჯვრის გარეშე და შესაბამისად ეს ხალხი უკვე არსებობს ასობით და მინდა მადლობა მოუხადო მათ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ განწყობა პირველი ტალღის დროს და დღეს იყო აბსოლუტურად სხვადასხვა. იმ დროს მოხალისეები, რომლებიც მოდიოდნენ და ეწერებოდნენ, რომ გამიშვით, ასე ვთქვათ, სამუშაოდ და რომ დაგეხმაროთ, აი რაღაცა ის ომში რომ ადამიანს უშვებ, აი ეს განცდა იყო, იმიტომ რომ არ ვიცოდით რა ვირუსია, დღემდე მითები და რაღაც წელიწადი გავიდა და გარკვეული მითოლოგია ვერ კიდევ ისევ არსებობს და წარმოიდგინეთ მაშინ, როცა საერთოდ არავინ არ იცოდა თუ რა იყო ეს და შესაბამისად ეს ხალხი უკვე არსებობს. ჩვენ ასევე გამგეობებმა იმუშავეს ძალიან ინტენსიურად, მინდა გამოვიდნენ ბაღის, აი წარმოუდგენელი გმირობა ჩაიდინეს ბაღის დირექტორებმა და ბაღის თანამშრომლებმა. თითოეულ ჩვენ 185 ბაღი არის ჩვენთან და 10-მდე ადამიანი დაგჭირდა, რომ აი ეს პროდუქტი ბავშვებისთვის, მშობლებისთვის დაერიგებინათ. ურთულესი პროცესია, როცა ინდივიდუალურად უნდა მისცე თითოეულ მშობელს, დაურეკო, მოიყვანო, ყველა წესების დაცვით გადასცე ეს პროდუქტი და შესაბამისად ეს გამოცდილება და ეს ხალხი ჩვენ გვყავს, რომელმაც პირველი ტალღა გაიარა, ამიტომ ამ ეტაპზე ესე აქტიურად არ ვაცხადებთ მობილიზებას, თუმცა ჩავრთეთ ახლა უფასო სასადილოებში, ასევე გადავწყვიტეთ, რომ მიტანა გაუკეთოთ იმ ადამიანებს, ვისაც ასევე მოწყვლადია აქ ჩაერთო პირველი, ვინც თავის ინიციატივით და ეს კიდევ ერთხელ ვიცახი, პოლიტიკას არ უკავშირდება, უბრალოდ ჩვენთვის უფრო მოსახერხებელი იყო და მათი ინიციატივაც იყო და ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა ჩაერთო ამაში, თუმცა აქაც ჩვენ ვრთავთ ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც სურვილი ექნება და შესაბამისი გადამზადება და ამიტომ იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ გვყავს უკვე გარკვეული ჯგუფი, როგორც შიგნით ჩვენს სტრუქტურებში, ასევე გარედან ადამიანები, რომელთანაც ვიმუშავეთ, შევთამაშდით, ასე ვთქვათ, და ეს ბაზა არსებობს. თუ დაგჭირდა საომავლოდ, აუცილებლად კიდევ ერთხელ დავიწყებთ ამ პროცესს, რომ გადამზადების და დამატების აი ამ მოხალისეებს. თუმცა ნობათით მომარაგება თუ შეგვიძლია, რა თქმა უნდა შეგვიძლია მოვიდეთ სიუჟეტში, იყო ნათქვამი ბელიაშვილის 5 ნომერი. ბელიაშვილის 5 ნომერი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. თბილისის მერის მოადგილე ილია ელოშვილი იყო ჩვენთან ერთად, საუბრობდით დახმარებებზე, რომლითაც ხანდაზმულები მომარაგდებიან ამ პერიოდში თბილისის მერის ორგანიზებით, მერიის ორგანიზებით. უფრო სწორად კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ წელს არ იქნება საახალწლო სოფელი და სწორედ მისთვის განკუთვნილი თანხა გადაირიცხა სარეზერვო ფონდში და სწორედ ამ კეთილ საქმეს მოხმარდება ეს თანხა და მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ინიციატივა დიდი მადლობა წარმატებით გამოიჩინა მერიამ. დიდი მადლობა.